გამოგამებით მე ჟურნალისტი ნათია სონგულაშვილი ვარ გამოშვებაში ნახავთ. Და საკითხებს განიხილავენ თბილისის მთავრობის სხდომაზე პირდაპირი ჩართვა მერიიდან. Რა ვითარება უკრაინაში დეტალები რამდენიმე წუთში. Am წუთებში თბილისის მთავრობის სხდომა იწყება ტრადიციულად კახა კალაძე გააკეთებს განცხადებას, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Dilam shidobis megobrebo, mogesalmebit qvelas. Minda randomime temas shevekho da shemdeg gadavitet uko dghis esregit gatvalisnebuli saketkhebis gamkhiloaze, gadatsqotilerebis miqebaze. Rogorc itsit samsheneblo სამართალდამღვევების მიმართ არაერთხელ გავამკაცრეთ სანქციები, მიდგომები, თუმცა ამის მიუხედავად დღემდე პრობლემას წარმოადგენდა ადმინისტრაციული საჩივრის ფარგლებში მიღებული გადაწყვეტილებების ჩაუბარებლობა. კანონმდარღვევი, რომლებმაც კარგად იცოდნენ, რომ დარღვეული აქვთ კანონი და მათი სასარგებლო გადაწყვეტილება არც ადმინისტრაციული საჩივრის ფარგლებში იქნებოდა გამოტანილი, ხელოვნურად აბრკოლებდნენ გადაწყვეტილებების ჩაბარებას, არიბარებდნენ სპეციალურად, რაც რა თქმა უნდა აფერხებდა აღსრულებას და შემდეგ მოქმედებების განხორციელებას. საბამისად, ჩვენ ვიმუშავეთ ამასთან დაკავშირებით. მე მქონდა რამდენიმე მთავრობის სხდომაზე საუბარი ამ პრობლემასთან დაკავშირებით და თუ რა გადაწყვეტას ვიღებთ, რა გადაწყვეტილება მივიღეთ. Შემუშავდა შესაბამისი კანონპროექტი, რომელიც წარედგინა პარლამენტს და პარლამენტის ჩართულობით, დახმარებით კანონი იქნა მიღებული, საკრებულოშიც იქნა გატანილი და შესაბამისი რეგულაციები იქნა დაწესებული. თუ როგორ მოქმედებს აღნიშნული კანონი, პირველ რიგში გადაწყვეტილება საფოსტო გზავნილით გაიგზავნება საჩივრის ავტორის მიერ მითითებულ მისამართზე. Იმ შემთხვევაში თუ სამშენებლო სამართალდამღვევი ვერ ან არ ჩაიბარებს ადმინისტრაციული საჩივრის საფუძველზე მიღებულ გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება განთავსდება როგორც სამშენებლო ობიექტზე, ასევე განთავსდება ვებგვერდზე decision.tbilisi.gov. სამშენებლო ობიექტის თვალსაჩინო ადგილზე განთავსებიდან და მუნიციპალიტეტის ოფიციალური ვებგვერდზე ატვირთიდან მეშვიდე დღეს გადაწყვეტილება სამშენებლო სამართალდამღვევი ჩაითვლება გაცნობილად. ამდენად ახალი წესებით და მიდგომებით დაჩქარდება მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულების პროცესი. Ანუ ის პრობლემა, რაც ჰქონდა მუნიციპალურ ინსპექციას და შესაბამის სამსახურებს, ამ კანონპროექტით იქნება ყველანაირად მოგვარებული და მოწესრიგებული. Მინდა შევეხო ინფრასტრუქტურულ პროექტებს. თქვენ ისით, რომ ჩვენ დაანონსებული გვაქვს მელიქიშვილის ქუჩის სრული რეაბილიტაცია განახლება. Am პროექტის ფარგლებში მთლიანად შეიძლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, განახლებული იქნება ყველაფერი, როგორც სანიაღვრე სისტემა, ასევე საკანალიზაციო, წყლის მილები, გაზის მილები, ყველაფერი იქნება გამოცვლილი, ელექტროგადამცემი ხაზები მიწისქვემოთ იქნება ჩატანილი, ახალი განათების ბოძები, ლედსანათები, მოეწყობა საფეხმავლო ტროტუარები, რომ ადამიანმა ნორმალურად შეძლოს გადაადგილება, ახალი მოსაცდელების, ავტობუსზე ზოლები გაჩნდება, ანუ ყველაფერი გაკეთდება, როგორც შეესაბამება თანამედროვე ინფრასტრუქტურას. გარდა ამისა, როგორც გითხარით, გზის სავალი ნაწილიდან გამოიყოფა საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის საჭირო ზოლი, ველობილი კი გაკეთდება, ასევე დამონტაჟდება მიწისქვეშა ნარჩენშემკრები ურნები და ქუჩაზე არსებული ინფრასტრუქტურა ადაპტირებული იქნება მაქსიმალურად შიშომო პირთათვის. Რაც შეეხება თვითონ სამუშაოების დასწრებას, ჩვენ დანათქომი ვქონდა, რომ 15-ში ვიწყებდით სამუშაოებს, თუმცა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 17 ივნის საღამოდან უკვე ჩაიკეტება არსებული ქუჩა. თქვენ იცით, რომ ახალი მოძრაობის წესებთან დაკავშირებით, თუ რომელ ქუჩაზე რა მიმართულებით იქნება მოძრაობა, იცით, რომ ვარაზის სხევი ორმხრივი იქნება,
Costavas cucea orm hrivic, neva, mă sunt dacă și rebit cu Didihania, video orgolebi, trialeps, rogorți televizit, ASV, soț media și. Taci vidmeti unii s-a ramodan melichișulze, s-a gzao gada adgileba, și ei zgudebata, gada e scoba, modraoba, martulebita, im cu cebzero, mă zece la sau brut. Ta se rom, vidmeti unii s-a nu-i scăp, s-a reabilitatio, s-a mușa webs. Mindam. Usmendit Kaha Kaladzes. Asociirebul Trios dasavletisgan metim hardacera shirdeba ganchadeba kronikasan Ukrainashi Amerikis qopilma elchma gaaketa. Misi tkmit Sakartvelom Ukrainam da Moldovam didi khnis cin gaaketes archevani, tumtsa arseboben. Egret tsodebuli ftkhili kveqnebi Evropashi romlebsats Ukrainashi rusuli agresiis miukhedavat shesadzua pozitsiebi. Am dromde ar sheutsuliat. Rusa shelia moguiqveba amerikeli diplomatis gzavnilebis shesakheb. Ucraina și America și ertebul ștatebis copil Elch, da Washingtonis, analiticul trebuie și ertebul Gavlenian Figuras, asev, kithet sarta și urso sancție, tanda ca și rebit sacartulos poziția, zida im gamu hatum harda cerazet, romelit sacartulom gamu uchada, Ucraina sarta și urso aspareze. Rogorț diplomat izgan pasuhat mimiget sacartulu ararhu, sarta și urso sancție bis pirobeps, holomisi poziția, am sakit tanda ca și rebit, critici sagan sarta armoadgens. Sacartulom Ucraina da Moldovam, didihnist in gamu hate sacutari interesi, da saluri momavlis mimartat. Samiwe kveqanas akhla dasavletisgan meti mkhardaqeras chirdeba ase kupasukhobs Amerikis Sheertebuli Shtatebis qopili Elchi Ukrainashi John Herbsti romelits amjamat Washingtonshi did da gavlenian analitikur organizatsias Atlantikuri Saabchos Evraziis tsentrs khemtsvanelobs Fikrob samiwe kveqanam natlad gamokhada tavisi interesi Evrokavshiris mimart aseve Ukrainam da Sakartvelom natlad daafiksires pozitsia NATO-s mimart Samtsukharot igive tsinaagmdegoba zogiert Evropul kveqanashi rogorcs dekember-yanvarshi anu Ukrainashi რუსეთის შეჭრამდე ჰქონდათ. Ანუ ივნისის მდგომარეობითაც კი მათი დამოკიდებულება არ შეცვლილა. გულწრფელად რომ გითხრათ ეს არც მიკვირს, მაგრამ მე რომ ამ ქვეყნებიდან ვიყო ნებისმიერი გადაწყვეტილების მიუხედავად პოზიციებს არ დავთმობდი და დაველოდებოდი როგორ წააგებს რუსეთი უკრაინაში ომს. მერწმუნეთ იმ მომენტში სიტუაცია რადიკალურად შეიცვლება და ევროპის ბრთხილი ქვეყნები საკუთარ პოზიციებს გადახედავენ. ფიქრობ რომ საქართველოს და საერთოდ სამივე ქვეყანას მეტი მხარდაჭერა სჭირდება დასავლეთში. ფიქრობ დასავლეთს ისევ აქვს სასიცოცხლო ინტერესი უკრაინაში Putini da amărțos. Gerarul Masec Mohteba da se tișe de ghida de pita din Mokmedebs, rusetis politica ze trăța se ve carx nici ne-au zrogurt sa cartulos tuis, i se Moldova tuis. Arvici rodis gair cu avarom ruset mă Ucraina și omița ago, i knebe ai summit tuis șem de ctușe sa zloc o laperi, ruat eliga grzal de smagram auțile blad mi volta am șede gam de da, rusetis da amărțe bam de. Am jamat Putini sa cmaut carga da controleps rusetis politicur sisteme smagram, es rialo be șeițule bam itumedes, mașta buri sancție bispirobepși. Sa cartulot avida nu e zelin prtchili იყო მოსკოვის მიმართ. Კაიროში რუსეთის წინააღმდეგ რეზოლუციას ხელი მოაწერა, მაგრამ არ შეუერთდა სანქციებს, თუმცა დაიდო პირობა, რომ ის არ დაარღვევს მას და რამდენადაც ვიცი საქართველო არ არღვევს საერთაშორისო სანქციების პირობებს, რაც კარგია. საქართველო პროცესს სიფრთხილით უყურებს, მესმის მათი პოზიციის და არ ვაკრიტიკებ. Diplomatan შეხვედრისას ბუნებრივი ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო უკრაინაში მიმდინარე მოვლენები რა რეალობის წინაშე დგას დღეს მსოფლიო და რუსული აგრესიის მეორე ფაზის პირობებში რამდენად რეალურია ვისაუბროთ ომის შედეგებზე ან მისი დასრულების თარიღებზე. Როგორც დიპლომატისგან მოვისმინეთ დღეს უკრაინას მეტი მხარდაჭერა სჭირდება დასავლეთისგან განსაკუთრებით სამხედრო თვალსაზრისით. Moscova მასშტაბური შეტევა უკრაინაში 8 წლიანი ომის შემდეგ პუტინის შეცდომა აღმოჩნდა. ამ დიდი ესკალაციის შედეგად NATO გაერთიანდა, რომლის მსგავსიც ცივი ომის დასრულების შემდეგ არ გვინახავს. მისასალმებელია, რომ დასავლეთმა მნიშვნელოვანი სანქციები დაუწესა რუსეთს და საერთაშორისო ინსტიტუტების პროგნოზით რუსეთის მშპ წელს 12-16%-ით ნაკლები იქნება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შედეგია ის, რომ მაღალი ტექნოლოგიების იმპორტისა და ექსპორტის შეზღუდვების გამო რუსეთს სულ უფრო უძნელდება დახვეწილი იარაღის დამზადება. Ფაქტია ისიც, რომ მოსკოვის შეტევის პირველი ფაზა და უკრაინაში ხელისუფლების დამხობის გეგმა ჩაფლავდა. ხარკოვშიც ვერ მოახერხეს რუსული კონტროლის დამყარება. რაც შეეხება დღევანდელ ვითარებას, ყურადღების გადატანის შემდეგ მოსკოვმა გარკვეულ პროგრესს მიაღწია უკრაინის სამხრეთში, თუმცა ხერსონის გარეუბნებში უკრაინელები ისევ იბრძვიან. უკრაინის აღმოსავლეთშიც მოსკოვმა მოახერხა წინსვლა, თუმცა ერთ-ერთ გაზეთში ვკითხულობდი. პუტინის გეგმა გახლდათ ოლქი 9 ივნისისთვის სრულად გაეკონტროლებინა და ვხედავთ, რომ ამ დრომდე ეს ვერ მოახერხა. ისიც სიმართლეა,
რომ რუსეთს ამომში ბუნებრივი უპირატესობა აქვს, ვითხოვდი უზარმაზარი უპირატესობაც კი, ტანკების, თვითმფრინავებისა და სარაკეტო სისტემების კუთხით. თანაც ომი მიმდინარეობს ღია რელიეფზე, რაც მათ ასევე ხელს უწყობს ბრძოლის წარმოებაში. უკრაინა იღებს მხარდაჭერას დასავლეთისგან, თუმცა გულწრფელად რომ თქვა, ვერ იღებს ყველა იმ სამხედრო სისტემას, რასაც უნდა ვაწვდიდეთ. მოსკოვის დამარცხება არ არის ადვილი, მაგრამ პრინციპი მარტივია. უკრაინას უნდა ჰქონდეს სრული მხარდაჭერა, რათა ტერიტორიების დაბრუნება შეძლოს. პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციამ სოლიდური დახმარების პაკეტები გამოყურა, დასაფასებელია, მაგრამ უკრაინელებმა ასევე სთხოვეს ძლიერი სარაკეტო სისტემები. ცოტა ხნის წინ გადაწყდა, რომ უკრაინა ამერიკის შეერთებული შტატებისგან ჰიმარსის ტიპის რაკეტებს მიიღებს. Mă კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დიპლომატი ჯონ ჰერბსტი ერთ-ერთი გავლენიანი ფიგურა გახლავთ. Ამერიკის როგორც ანალიტიკურ, ისე პოლიტიკურ წრეებში მისი შეფასებები ხშირად ხვდება სხვადასხვა ანგარიშებში, ამიტომ განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სამი ქვეყანა ახლა ელოდება ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსის მიღებას, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი მხარდამჭერი გზავნილების მოსმენა. ვაშინგტონიდან რუსა შელია საუბრობდა. Telecompania imediat დაკვეთით გორბისმიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრისკვლევის შედეგები მართულმა გუნდმა შეაფასა. Უმრავლესობის განცხადებით დადასტურდა, რომ ხელისუფლება მოსახლეობის ინტერესების შესაბამისად მოქმედებს და მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ქართული ოცნების საშინაო და საგარეო პოლიტიკას ეთანხმება. Საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს იმას, რომ საქართველოს სახელმწიფოს ინტერესების საწინააღმდეგოდ არ გატარდეს რაიმე პროცესები საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. Ეს არის ყველაზე მთავარი და ამ კვლევებმა, რა თქმა უნდა, ყველა ეს საკითხი დაადასტურა. დღევანდელი მოცემულობა ისეთია, რომ საქართველოს ხელისუფლების პოზიციონირებას იწონებს აბსოლუტური უმრავლესობა, მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებებისა. კვლევებმა ნათლად აჩვენა ის, რომ ის კურსი, რომელიც აი ამ ძიმე გეოპოლიტიკურ ვითარებაში ამ აგრესიის ფონზე საქართველოს ხელისუფლებამ აირჩია, აბსოლუტურად სწორად არის დამახული და აღქმული მოსახლეობის მხრიდან. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ამ პერიოდში შევინარჩუნოთ ქვეყანაში სტაბილურობა, მშვიდობა, განვითარების პოტენციალი. გორბის კვლევამ კიდევ ერთხელ ცალსახად აჩვენა და დაადასტურა, რომ ქართული ოცნების და ჩვენი საზოგადოების სულისკვეთება პოლიტიკის წარმოებასთან დაკავშირებით, საგარეო პოლიტიკასთან მიმართებით, ისევე როგორც საშინაო პოლიტიკასთან არის იდენტური და ხელისუფლება ახმოვანებს საზოგადოების სურვილებს. Ოთხ დღეში ევროკომისიის შეფასება ცნობილი გახდება, საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე კი 11 დღე რჩება. მართველი გუნდი სამართლიან გადაწყვეტილებას ელოდება, იმედი აქვს, რომ საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი სათანადოდ დაფასდება. ქართული ოცნება რადიკალური ოპოზიციის ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებზე კიდევ ერთხელ მიუთითებს. ქართულ ხალხს და ახელისუფლებას გააჩნია ყველა არგუმენტი პოზიტიური გადაწყვეტილების მოლოდინის კუთხით. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნიში მდარიან ძალები, რომლებიც ცდილობენ მაქსიმალურად დააკნინონ ეს არგუმენტები, ჩვენ ვიცით, თუ რა არის საქართველოს მიღწევები რეფორმების კუთხით, საქართველოს შეუძლია გეოპოლიტიკური კუთხით მნიშვნელოვანი წვლილის შეტანა მსოფლიო და ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურაში. Norvegii შემდეგ parlamentii თავმჯდომარე საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად დანიაშია. Შალვა პაპუაშვილი დანიელ კოლეგას პარლამენტის სპიკერს და დედოფალს შეხვდება. ვიზიტის ფარგლებში საქართველოსა და დანიას შორის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლისთავიც აღინიშნება. Ჩვენი მთავარი სასაუბრო თემა იყო, რა თქმა უნდა, საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ამ შემთხვევაში განსაკუთრებით რაც შეეხება ნატოს. Madridში დაგეგმილი სამიტის წინ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს პარტნიორებთან ქონდეს საუბარი იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ახლა ნატომ სწორი სიგნალი გამოაგზავნოს საქართველოსკენ, სწორი სიგნალი გააგზავნოს მათ შორის იმ ქვეყნების მიმართ, რომელსაც საქართველოს მიმართ არ აქვთ კეთილი განზრახვები. Და ჩვენ ეს მხარდაჭერა ნორვეგიის მხრიდან ნამდვილად გვაქვს და გვზნობთ. ნორვეგია არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც ჩვენს შეიარაღებულ ძალებს ეხმარება განვითარებაში და წვნაში. ასე რომ ახლაც კიდევ ერთხელ დაგვისტასტურეს მათი მხარდაჭერა ჩვენი ევროატლანტიკური მისაღებების მიმართ.
Odraba sirtsqulia 20 iunis parlamentan aktsias gegmavs dapirispirebis miuxedavat aktsias natsionaluri mozdraoba uertsdeba. Opozitsiis natsili ki Rustavelis gamzirze gasvas arapirebs. Da gegmil aktsiaze shepaseba gaketda martvel gundshits ambuben rom oponentebis ertaderti surveli areulobis gzit zalauplebis khelshi chagdeba. 20 iunis sirtsit ro organizatori aris sirtsqulia da aseve samokhalako jgupebi arian თავარი ორგანიზატორები აღნიშნული აქციის ჩვენ რა თქმა უნდა ვუერთდებით, იმიტომ რომ აქციის შინაარსი მე ვფიქრობ აბსოლუტურად ყველა საქართველოს მოქალაქისთვის უნდა იყოს მისაღები. Ეს არის კიდევ ერთხელ ჩვენი პრო ევროპული პოზიციის დაფიქსირება. ის ადამიანები, რომლებიც დღეს ემზადებიან აქციის ჩასატარებლად, მე მათ ბოროტ განზრახვებში ეჭვიან მეპარებას. Ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც 2012 წლის 2 ოქტომბრიდან უკვალურად დღემდე ცდილობენ როგორმე ხელისუფლება დაამხონ ნებისმიერი საშუალების გამოყენებით. Ეს ადამიანები ემზადებიან ინგვარი მოქმედებებისთვის, რომელიც დესტაბილიზაციას გამოიწვევს ქვეყანაში. Და მე ეჭვი მეპარება, რომ მათ ეს შეძლონ. Ucrainașii frontis cu alăzăt schelit certili ise v Donbasia, Severo Donetsk și Suis Brzolak zeldeba. Ocupante ma da bombebi kalak Lisichansk ze gadzli eresi bombeba Donetsk și Solkic. Acti uri brzolebi mim dinare obz Bahmut și Ucrainis im teritorie bze romosac dres Rusetia controleps. Omisas metert mete dres prontis olazet schelit zertelis ev Donbasia. Ugranișe era gabulizale bicnobit, ca nici tam celebma, sami s-o peligat au isuples. Ptolak zaldeba severodonetskis tuis ocupante makala, kișe sa s-o lepsi hidebi ganet gures rizgamat, mșuidobi animo sahleobis evacuația, vegar horcildeba. Olkis martolo bicnobit ocupante bi severodonetskis samot dat procent sa controleben. Rusebi Severu Donetskis totalurat did nacil sa controlebin. Brzolebi imdenat mzimia, rom trebis ganmalobashi brzola sheizleba gagzeldes arakuchistvis. Aramed mkholod erti maghal sartuliani shenobistvis. Karkhana Azotshi 500-amde mtskhovrebi rcheba, madgan 40 bavshuya. Industriul zonas mzlavrat bombavs mtris didi kalibris artileria. I bombeba Donetskis olkits rusebma gaazriares dabombebi Lisichanskze, sadats bolo dghebshi qvelaze meti daghobuli da dashavebulia. Gansakutrebit aktiuri brzolebi Bakhmutshi mimdinareobs. Okupantebis samizlo kon dasakhlebuli punktebi da samokhalako infrastrukturaa. Dabombil teritoriaze akhla politsielebi mushaoben. Isini mozinaagdegis agresiis shedegebis dokumentirebas axtenen. Gardațulat schedreb să amdrom de povolo Bembucea și Ucrainul ma samartal damțoleb makalakis mahloblat sa erto saplav și șvidi adamianis schedari poves, romlepsat schelpeche șecrulih condat. Kievis regionului poliției suprosi Andrei Nabitovi, cnobas Facebook și sașualebi tavrțelebs. Șudim șudobiani mokalake rusebma atzamis, șemdeki lachrulat mokles. E saplavi armuacines imhareși sadac rusuli jarebi igunen ganlagebuli. Sopel Mirotskestan, poliția dagupulebis identificirebaze mușaovs. Ucraina mzadaris rusetan molaparakebis magitas miuchdes impirobit tu ruseti mzadaris omis dasasrulebat. Ganatsxada Ucrainis prezidentma germanuli CDP-istvis micemul interviuši. Khamis traditsiuli mimartvisas ki Volodymyr Zelenskim aghnishne rom Ucrainis im territoriebze romelsats dges Rusetia kontrolebs, male ucrainuli droshebi aprialdeba. Tkve uqvelas visats aseti shesadzrebloba aqs da ukavshirdit khalqs okupirebul samkhretshi. Donbasshi, Kharkovis regionshi da uambet mat Ukrainis shesakheb. Amtsnet mat simartle. Tkvit rom territoriebi ikneba gatavisuplebuli. Utkharit Kirilivkas, Henichesks, Berdianskis, Manhushs. Utkharit Horliyevkas, Donetsks, Luganskis. Utkharit qvelas Kharkovis regionshi vins jer kidev izulebulia nakhos Rusetis drosha chvens Ukrainul mitsaze. Utkharit rom Ukrainis jari autsileblat mova. Ratkma unda chven Qirimsats gavatavisuplebt. Ukrainis drosha qlav iprialebs Yaltasa da Sudakis, Jankoisa da Evpatorias tavze. Raiarahis ჭირდება Ucrainas omis dasasrulebla da ქვეყნიდან რუსეთის გასაძევებლად Mihailo Podolyakma Twitter-ze chamotvala. Ucrainis prezidentis administratsiis mrchevlis tkmit Ukrainas 1000 erteuli 155 mm-iani kalibris haubitsa, 300 erteuli Zalpuri tsetsqlis reaktivuli sistema, 500 erteuli tanki, 2000 erteuli javshan teknika da 1000 erteuli dronis ჭირდება. Mihailo Podolyakis tuits shertebuli shtatebis tavdetsvis mdivani Lloyd Austin-i gamoekhmaura da aghnishna rom shertebuli shtatebi da misi mokavshireebi mzadarian miatsodon Ukrainas qvelaperi rats mat tsarmatebis miqtsavashi daekhmarebat.
უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატები მზადა უზრუნველყოს და დაეხმაროს უკრაინას წარმატების მიღწევაში. გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ ჩვენ გვყავს პარტნიორები მთელი მსოფლიოდან, რომლებიც ასევე მზადარიან დაეხმარონ უკრაინას. ჩვენ უკვე მივაწოდეთ დიდი რაოდენობით ჰაუბიცები და მნიშვნელოვანი რაოდენობით საბრძოლო მასალა, სხვა ბევრ ამესთან ერთად, მაგრამ სხვა ქვეყნებმაც ასევე გაგზავნეს 155 ჰაუბიცა. უკრაინისთვის თანამედროვე შეიარაღების მიწოდებისთვის მზადაა გერმანიაც. აშკარაა, რომ უკრაინას ჭირდება დამატებითი იარაღი თავდაცვისთვის. ამ კრიტიკულ ფაზაში მნიშვნელოვნად ვაფართოვებთ ჩვენს მხარდაჭერას. უკრაინას უახლოეს საზენიტო სისტემასა და არტილერიის აღმოსაჩენ რადარს მივაწვდით. იარაღის მიწოდება ევროპელ და ნატოელ პარტნიორებთან კოორდინაციით მოხდება. დასავლელი პარტნიორები უკრაინას მარცვლეულის ექსპორტის მხრივაც ეხმარებიან. ახალი მარშრუტის გამოყენებით, რომელიც რუმინეთისა და პოლონეთის პორტებზე გადის, უკრაინული მარცვლეული დატვირთული პირველი გემი ესპანეთში ჩავიდა. აჭარის მთავრობის მეთაური ამერიკის ელჩ საქართველოში შეხვდა მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებულ დიპლომატიურ ურთიერთობებზე ისაუბრეს. კელი დეგნანის განცხადებით, საქართველო რჩება შეერთებული შტატების გრძელვადიან სტრატეგიულ პარტნიორად და რეგიონში სანდო მოკავშირედ. ძალიან ინფორმაციული შეხვედრა მქონდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან და ბათუმის მერთან. ვისაუბრეთ რეგიონულ განვითარებაზე. მიხარია, რომ ხედავ COVID პანდემიის შემდეგ როგორ უმჯობესდება ეკონომიკა, რაც ტურისტების ნაკადზეც აისახება. ვისაუბრეთ ასევე პოლიტიკურ სიტუაციაზე, იმ შესაძლებლობებზე, რაც აქვს საქართველოს გახდეს აღმოსავლეთისა და დასავლეთის ჰაბი. ეს აჭარისთვის დიდ პერსპექტივას წარმოადგენს. ასევე ძალიან ბედნიერი ვართ, რომ აღნიშნავთ საქართველოსა და ამერიკას შორის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის იუბილეს. ამიტომაც ჩამოვედით აჭარაში. მინდა მადლობა გადავუხადო აჭარაში ჩვენს პარტნიორებს იმ შესანიშნავი თანამშრომლობისთვის, რაც მათთან გვაქვს 30 წლის მანძილზე. ვამაყობ, რომ ამდენ ინიციატივის მხარდაჭერა შევძელით ადგილობრივი ეკონომიკის და ქართველი ხალხის ცხოვრების პირობების გაუმჯობესებისთვის. საქართველოს ბიზნეს გარემოს გამჭვირვალობის ხელშეწყობის მიზნით მოწინავე ეკონომიკის მქონე ქვეყნების მომსახურებით ვაჭრობის რეგულირების ინიციატივას უერთდება. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გენადი არველაძემ ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის რიგით მე-12 მინისტერიალის ფარგლებში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. გამჭვირვალეობა და პროგნოზირებადობა, ისევე როგორც მომსახურების მიმწოდებლისთვის ბიუროკრატიული საზღვრების მაქსიმალური მოხსნა, საქართველოს ერთიანი ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკის ერთ-ერთი ძირითადი მიდგომაა. საქართველომ შექმნა სხვადასხვა ელექტრონული პორტალი, როგორიცაა საკანონმდებლო მაცნე და საპარლამენტო ვებპორტალი, ასევე ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო ზონებთან დაკავშირებული ვებგვერდი, სადაც ყველა დაინტერესებულ მხარეს აქვს შესაძლებლობა გაეცნოს ნებისმიერ მომსახურებასთან დაკავშირებულ იურიდიულ დოკუმენტს, მათ შორის ისეთ დოკუმენტებს, რომლებიც ჯერ არ დამტკიცებულა და შემუშავების პროცესშია. ძალადობრივ ქმედებებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების ერთი ნაწილი ემიჯნება, ისინი სახალხო დამცველისგან მომხდარი დაპირისპირების შეფასებას ითხოვენ. სტუდენტთა აქცია გრძელდება, მოთხოვნები კი უცვლელი აქციის მონაწილეების შეხვედრას განათლების მინისტრთანაც ითხოვენ. უკანასკნელ დღეებში აღნიშნულმა საპროტესტო გამოსვლებმა მიიღო ძალადობრივი ხასიათი და მეტად არა დესტრუქციულ ქმედებებში გადავიდა. მოხდა მათ შორის ფიზიკური ანგარიშ სწორება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაცვის თანამშრომლებსა და ზუსტ და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტის დეკანზე. აქედან გამომდინარე, საკმაოდ ორაზროვანი და გაუგებარი არის სახალხო დამცველის სიჩუმე და მისი არ გაკეთებული განცხადება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომაც ჩვენი აზრით აუცილებელი არის ნინო ლომჯარიამ გააკეთოს განცხადება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე მოვლენებზე და დააფიქსიროს მისი პოზიცია. ვაზიანში მეოთხე ქვეით ბრიგადაში კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის ღია კარის დღე გაიმართა. სტუდენტებს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ და მეოთხე ქვეითი ბრიგადის მეთაურმა პოლკოვნიკმა გიორგი ჯინჭარაძემ უმასპინძლეს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული სამხედროების მემორიალთან სტუდენტები ქვედანაყოფის შექმნის ისტორიასა და ამოცანებს გაეცნენ. სტუდენტებმა ბაზის ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს. გაიმართა საჩვენებელი სწავლება, რომელიც დაჭრილების ევაკუაციასა და დაბრკოლების ზოლის გადალახვას მოიცავდა. სადა ღია კარის დღე სიმულაციურ ცენტრში სროლებით დასრულდა.
ჩვენს გავს ღია კარის დღეებს ვახორციელებთ როგორც საჯარო სკოლის მოსწავლეებისათვის, ასევე უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის და სწორედ მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებმა ნახონ თუ რა მდგომარეობაა ჯარში და ჩვენ გავუწიოთ პოპულარიზაცია ჩვენს ჯარს. ძალიან ამაღელვებელი დღე იყო დღეს ჩვენთვის, მთელი უნივერსიტეტისათვის. ფანტასტიკური დღე გამოვიდა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ჯარს, დიდი მადლობა თავდასხმისთვის. ვფიქრობ, რომ აი ესეთი შეხვედრები, ესეთი ვიზიტები ამაღლებს ქართულ ჯარის განწყობასაც, ჩვენ განწყობასაც და ვფიქრობ, რომ ბედნიერებით რომ ეგეთ ჯარი ყავს. ყელი დღის განმავლობაში ვეცნობოდით სხვადასხვა ინფორმაციას, ჰქონდა შესაძლებლობა მონაწილეობა მიგვეღო სიმულაციურ სროლებში, დაურთვალიერეთ ქართველი ჯარისკაცების საცხოვრებელი ადგილები, დაურთვალიერეთ მათი პირობები. სროლებში მიიღეთ მონაწილეობა, ასევე ნახეთ მათი ვარჯიში, როგორც თეორიული, ასევე ფიზიკური. მათ ასე ვთქვათ, ყოველდღიურ ულუფასაც გვეზიარეთ. Მარნეულში ღია კარის დღე გაიმართა, წარმოდგენილი იყო ხორბლის როგორც მსოფლიო სასელექციო სახეობის, ასევე ქართული ადგილობრივი სელექციისა და ენდემურ აბორიგენული ჯიშები. ღია კარის დღე ფირმა ლომთაგორის ორგანიზებით გაიმართა. სახელმწიფო გეგმავს და მომავალშიც კიდევ განახორციელებს ძალიან ბევრ პროგრამას, რომელიც დაკავშირებული იქნება ხორბლის და მარცვლეული კულტურების განვითარებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ის, რაც დღეს ჩვენ აქ ვიხილეთ, ის, რაც ლომთაგორის მეურნეობაში ხდება, არის საფუძველთა საფუძველი მაღალპროდუქტიული ადგილობრივი ჯიშების წარმოების განვითარებისთვის. დღევანდელი დღე ეძღვნება ღია კარის დღეს ხორბლის სელექციაში ლომთაგორაში, სადაც გამოფენილი გვაქვს 100,000 სელექციური ჯიშიდან გამორჩეული 140 ჯიში, დაწყებული ქართული ენდემური აბორიგენი ჯიშები და დამთავრებული საუკეთესო სელექციის ნიმუშებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ბულგარეთის მედიის წარმომადგენლებს მასპინძლობს. პრესტური უცხოელი ჟურნალისტებისთვის ბულგარეთში საქართველოს საელჩოს ჩართულობით შედგა. ტურის ფარგლებში მედიის წარმომადგენლებისთვის კულინარიული მასტერკლასი გაიმართა, სადაც ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდათ მონაწილეობა მიეღოთ ქართული კერძების მომზადებაში. მედიის წარმომადგენლები ტურისტული ადგილების, ქართული კულტურის, სამზარეულოსა და ღვინის შესახებ სიუჟეტებსა და სტატიებს მომზადებენ, რომელსაც ბულგარეთში გაეცნობიან. I have tried Georgian cuisine. შესაძლებლობა მომეცა ქართული კერძები გამესინჯა, ძალიან გემრიელი და განსხვავებული სამზარეულო გაქვთ. ქართული სამზარეულო იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა ჩვენს გადაცემაში, რომლის შესახებაც მე ბულგარელ ტელემაყურებელს მოუყვები. ვიტყვი, რომ საქართველოს სამოგზაურად უსაფრთხო ქვეყანაა. საქართველო გამორჩეულია მრავალფეროვანი ბუნებით, განსხვავებული კულტურით და ხალხით. ძალიან მომწონს საქართველოს ახალი ტურისტული პოლიტიკა, რაც გულისხმობს საზღვრების გახსნას. წელიწადში, სადაც ვყოფილვარ, საქართველოს საუკეთესო ქვეყანაა. მინდა მოგიწოდოთ, ეწვიეთ საქართველოს და ათვალიერეთ ეს ლამაზი ქვეყანა და თქვენ შეხვდებით საოცარ გულღია ადამიანებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუს ჩიზეც. დროებით.